მოჭუბოთ, ეს არის Minecraft-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 4. გავაგრძელოთ იქიდან, სადაც გავჩერდი. ჭირდება სრული Diamond Armor-ი. ანუ დაგვრჩა Leggings. ამ ჭირდება დაახლოებით 7 Diamond-ი ამისთვის. ვეცდები რომ ვიპოვო. ვიპოვე 900 ბრილიანტი. რომელიც საკმარისია. სულ დაგვრჩა 5 წელი. 3 წელი შეგვიძლია გამოვიყენოთ პიკექსის გასაკეთებლად. ან შეგვიძლია გავაერთიანოთ ეს ორი და დავამატოთ 2 წელი ბრილიანტი, რომელმაც შეიძლება სრულად შეაკეთოს. თუ გვაქვს ორი ერთი ტიპის წერაქვი, მაგალითად ორი დაიმონდის წერაქვი, ამ ორის გაერთიანება შეგვიძლია ისე, რომ ფორტუნა და ეფიშენსიც გაერთიანდეს. და თუ მაინც არ იყო ეს, რომ ეს ბოლომდე სიცოცხლე ბოლომდე შეევსოს, შეგვიძლია ან ბრილიანტიც დავამატოთ. მე ხმარავ ცოტათი. მაგრამ რადგან ეს XP-ებს ხარჯავს, ჯერ XP შევაგროვებ 30 level-ამდე, ხოლო იმის შემდეგ რაიმე enchantment-ს გავაკეთებ, რომელიც იგზიანი არაღზე. რის შემდეგაც უკვე ამებს გავაერთიანებ. ასე პინგეჩი არის წყალი. მსგავსად შეგვიძლია ჩავალაგოთ 6 level-ი ღირს, პირიქით თუ გადავაკეთებთ მეტი ღირს. შეგიძლიათ ეს ორი შეანაცვლოთ ხოლმე და რომელიც უფრო ნაკლებია, ის აერჩიოთ, იმიტომ რომ დიდი განსხვავება არ იქნება. მხოლოდ მეტი level-ი შეიძლება დააკლდეთ. ამ სამ ბრილიანტით ახალ წერაქვს ავაწყობ. ამ ტუტორიალში ნედერში წავა, ანუ ნედერის პორტალს ავაწყობ ახლა. სადმე მიწის ზემოთ და ვეცდები ვიპოვო ნედერ ფორტრესი, სადაც გვხვდება ბლეიზები, სადაც არიან და სადაც არის ასევე Nether Ward-ი. Blaze-ები არიან მონსტრები, რომლებიც აგდებენ Blaze Road-ებს, ხოლო
Netherworld-ი არის მცენარე, რომელიც დახმარებით შეგვიძლია გავაკეთოთ გამძლიერებელი ელექსირები. ხოლო ასევე ნეთერში ხვდება ფიგლანები, ვისაც გაუცვლით აი ამ ოქროს და შანსი არის, რომ ენდერმენების თვალები დაყარონ, ანუ ენდერფერლები. რითიც Blaze Road-ებით და ენდერფერლებით უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ ენდერ, აი 12 ძალი გჭირდება, რომ ვიპოვოთ და გავაქტიუროთ დრაკონის პორტალი, ენდერ პორტალი სახელად. რის შემდეგაც თუ დრაკონის გაზრდილებაში გადავალთ და დრაკონს მოგლოთ, Minecraft-ს დავხურავთ. რა თქმა უნდა, მე შეგვიძლია გავგრძელოთ თამაში და სხვადასხვა ადვანსმენტები შევაგროვოთ ამ დრაკონის მოკვლის შემდეგ, მაგრამ ოფიციალურად დრაკონის მოკვლა ითვლება Minecraft-ის დახურვად. რაც მეტი ოქრო იქნება, მით უკეთესი, მაგრამ ძალიან კარგია თუ ექნება ოქროს ვაშლიც, ვინაიდან შეიძლება გადაგვარჩინოს რამდენიმეჯერ მაინც. მსგავს შემდეგნაირად ერთგეთდება. სამი საკმარისია. დანარჩენ ოქროს გამოვიყენოთ გასაცვლელად. გვჭირდება 10 ცალი ოფსიდიანი პორტალის შესაწყობად, ამიტომ დავამტრობ 10 ცალ ოფსიდიანს. და როგორც ახსნილი მაქვს, დაიმონდზე სუსტი ფიქაქსით, ანუ წერაქვით, ოფსიდიანს ვერ დავამტრობთ. ანუ გქონდეთ მინიმუმ დაიმონდის წერაქვი, ბრილიანტს. და შემდეგნაირად იწყება. ორი ოფსიდიანი დაბლა, ხოლო სამი ვერტიკალურად. და კიდევ ორი მაღლა გვინდა, ანუ ამას აქ დავდგა. და აი მსგავსად. მეტი ის არის გაკეთებათ თუ გინდა, შემდეგნაირად შეგვიძლია გავაკეთოთ გათმის ბუმბული, ჯოხი და ფლინტი. მოგვაქვს და ფლინტად სტილი ქონია, არ გჭირდება ის. That's all nether-ში. პირველ რიგში ფარი გამოგვადგება. ეს ხეთ შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვეულებრივი ის მაგერ. ენდერმენების დახოცვა თუ გინდა, ყველაზე ადვილი ხერხია ორი ბლოკის სიმაღლეში შეხვიდეთ. რადგან თვითონ არის სამი ბლოკის სიმაღლე და ქვეშ ვერ შეგიდებთ, ოღონდ ცოტა შეგიმით უნდა იყოს, რადგან ერთ ბლოკზე მისი ესე ვთქვათ ხელები შემოაღწევს და ზიან შემოიტანს. შეიძლება აი აქ თუ ეს მსგავს კონსტრუქციაში თუ იქნება, ჩვენ გვჭირდება ეს წითელი ბაიომი, რადგან იქ არიან ფიგლინები, ვისაც ოქროს გაუცვლით.
ოქროს არმორი შეგიძლიათ გაიწოთ დროებით, რო არ შემოგიტიან. მაგრამ მათ თვალწინ თუ ოქროს ბლოკებს დაამთროთ, შემოგიტევ ან ჩესტს უახლოთ. რადგან აქ მხოლოდ დიდები არიან და პატარა პიგლინები არ არიან, შეგვიძლია ოქრო პირდაპირ დაბლა დავუყაროთ და ისინი არ მოიპარავენ. როგორც იქნა 4 ცალი ender pearl მომცეს. და კიდევ ერთი. ანუ კიდევ 4 და 8 ცალი მოკლა საერთ ჯამში. მე 12. თორმეტი უკვე საკმარისია, მაგრამ მეტი არ ვაწყობ, თუ კიდევ მოგწეს. რადგან 12 ცალ ender eyes როცა გავისვრით, შეიძლება გზაში ზოგიერთი დაიკარგოს, ანუ გატყდეს. ender-მესაც მოკლავ ერთ, რა ყოველ შემთხვევაში. ისინი თრო ნედერშიც დაიმახსოვრეთ ხოლმე სად არის თქვენი კოორდინატები. არ დაიკარგოთ. გადავალ ისევ ნედერში და ვეცდები ნედერ ფორტრესი ვიპოვო. ჯერ ერთი მიმართულებით ვცდილობ რომ წავიდე, ანუ x-ი კოორდინატების მიმართულებით. ნედერ ფორტრესი არა, მაგრამ ბასტიონი ვიპოვეთ, რომელიც ბევრად საშიშია. მაგრამ რადგან დაიმონდ არმორი გაქვს მთელი და საკმაოდ საჭმელიც, ასე ოქროს ვაშლით, შევალ ნახავ რა ხდება. შეიძლება კარგი ლუთი იყოს.
რაც არ მჭირდება უკან ვალაგებ. და აი ნახე, შუაში არის ბევრი ოქრო. Netherite ingots მივიღეთ. Вот ძალიან კარგი. თავი ლუთი ავიღეთ, ამიტომ შეგვიძლია წავიდეთ. Фиксит. Усилить диски. А мы мартуловит, вы поведете робит. Недер фортресы, а мы там сапирисим мартуловит, заводлагам. Кидаю эти последние мелоры в харесет.
ამიტომ არიან საშიშები თუ ერთად არიან განსაკუთრებით. მაგალითად მოკვდით, უმჯობესია დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში მიასროთ თქვენ ლუდს, რადგან შეიძლება გაქრეს. ჩაუკეტე აქაურობა, რომ ვერ შემოვიდნენ. ახლა დავახარისხებ. ერთ-ერთი ცუდი ის არის, რომ 34 ლეველამდე ვიყავით და იქ დაგვაკლდა. აი პიკექსი შევაკეთეთ ახლა ფორტნა 2-ის. ეს იყო მეოთხე ვიდეო გაკვეთილი. საკმარისი ენდერპერლები შევაგროვეთ. ბოქს დაახლოებით 13. და შემდეგ ვიდეო გაკვეთილში ვეცდები Blaze Road-ები ვიპოვო, ანუ ვიპოვო Ender Fortress-ი, ის სასახლე, სადაც ისინი არიან. და თუ რაიმე კითხვა გაქვთ, დააკომენტარეთ. Мы больше хоть рады.